მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ტრადიციულად იშლება ტაროს კარტი და მე რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ ორაკულის ლენორმანის ორაკულისაგან დღის პროგნოზს. დღეს შაბათი დღეა, კვირის ბოლო დღე. ყველას რაღაცა გვაქვს აგეგმილი დღევანდელ დღეს, დღის ბოლოა და ზოგი ქალაქის გარეთ აპირებს გასვლას, ზოგი შეხვედრებს აპირებს საყვარელ ადამიანთან, ზოგი დიალოგს, ზოგი რას. ახალი საქმის დასაწყისი და ასე შემდეგ. ნახოთ აბა ექსპრეს პასუხი დღევანდელი დღისთვის. თქვენ ყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ექსპრეს გაშლები და ტაროს პროგნოზები. თქვენი პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. სწრაფი პასუხი ლენორმანისგან. აბა ვნახოთ სწრაფი პასუხი. სწრაფი პასუხი დღევანდელი დღისთვის ლენორმანისგან. ვნახოთ აბა. დღევანდელი დღისთვის, აბა როგორი იქნება შაბათი დღე თქვენთვის? არ შეგაშინოთ, არც ერთმა ინფორმაციამ არ შეგაშინოთ. ნებისმიერი ინფორმაცია იქნება თქვენთვის გამაფრთხილებელი და ამ გაფრთხილებით, აი ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული. წარმატება. მოსალოდნელი ფინანსური წარმატება, წინსვლა, გამარჯვება რაღაცა საქმეში. შვენიერია, ხო? დამეთანხმებით. აი ესეთი არკანი ამოვიდა, როგორც შაბათი დღის, აი ეს ექსპრეს პასუხი. აბა შემდეგ განვაგრძოთ ახლა კონკრეტულად თემების მიხედვით. ნახოთ. ჩვენი პატარა ლენორმანი მოვიშველიოთ. ეს უფრო პატარა დასტა, ბევრად უფრო პატარა. შეიძლება ითქვას, ნახეთ, მისი ნახევარი. და როცა ბევრი არკანების გაშლა მჭირდება, ვიყენებ ხოლმე ამ პატარა დასტას. ნიშნულობა იგივე აქვს არკანებს. ესე იგი, იშლება ლენორმანის ორაკული დღის პროგნოზზე. რამდენიმე წუთში გეცოდინებათ დღის პროგნოზი. პირადი საკითხები, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა, სოციუმთან ურთიერთობა და კონკრეტულად იმ სიტუაციასთან თქვენი დამოკიდებულება, იმ სიტუაციასთან, რა სიტუაციასაც გეგმავთ დღეს. ეს იქნება გამგზავრება, მკურნალობა, ადამიანთან შეხვედრა, დიალოგი თუ რაც იქნება, საქმიანობა და ასე შემდეგ. კარგით, აბა პირადი საკითხები ვნახოთ, აბა პირადი საკითხები ვნახოთ. პირადი საკითხები. პირადი საკითხები, პირადი თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ ჩანს შაბათი დღისთვის? აბა ვნახოთ, როგორ ჩანს შაბათი დღისთვის თქვენი პირადი ცხოვრება. რაღაცა ახალ ამბავს გაიგებთ, ვერ გეტყვით, რომ ეს ძალიან სასიამოვნო იქნება თქვენთვის. ეს იქნება უფრო თქვენს პარტნიორზეა ეს. ესე იგი, თქვენი პირადი ცხოვრება არის, ხო? ვერ გეტყვით, რომ რაღაც სასიამოვნო იყოს ეს ამბავი. ეს იქნება უფრო თქვენს პარტნიორზე. მის რაღაცა ფარულ ზრახვებს იგებთ თქვენ ძალიან ისე მოულოდნელად. ამაზე ჩანს თქვენი ფიქრები, მაგრამ იცით, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ თითქოს ამას უკვე ელოდებოდით პარტნიორის მხრიდან. პარტნიორი, ნახეთ, როგორ დგას, თითქოს ზურგით დგას. აი ეს პარტნიორი შეიძლება უკვე ეს მოხდა. ეს მე შეიძლება შაბათს კი არ მოხდება კონკრეტულად დღეს, მაგრამ ეს უკვე შეიძლება მოხდა კიდევაც და რაღაც ურთიერთობის აი ეს დასასრული ჩანს. კიდევ შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. გულს უნდა იხეთქავთ ახლა ამ ინფორმაციით. თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა სიტუაციურად, ვისი სიტუაციაც არის ძალიან მყიფე და თქვა დასასრულის კერმიდის ურთიერთობა. თქვენ თვითონაც მიხვდებით ალბათ, რომ დიდი ალბათობით შეიძლება მისი სიტუაცია ისახოს აქ და რეზონირდეს მასზე,
ხომ გესმით? Და ვისი სიტუაციაც არის ძალიან ბედნიერი, ძალიან მშვიდობიანი, რატო აი ახდება მის მიმართ, ხო? Აი თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ახლა. Ეს არის საჯარო გაშლა. Ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. Და მე მაინტერესებს ახლა აქვე არ დავასრულებ აი ამ ნეგატიურ ინფორმაციაზე თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით. Აქვე მაინტერესებს მე ამის მერე როგორ გაგრძელდება ესე იგი თქვენი მდგომარეობა, პირადი საკითხები. Რაც თავდება, საერთოდ ზოგადად ესეა, რაც თავდება, იქვე იწყება ახალიც, ხო? ხო ესეა, ეს ბუნებრივია. ამის მერე თქვენ გემატებათ სიბრძნე და თქვენკენ მოდის ახალი რაღაც, ახალი ვიღაც, ახალი ვიღაც, თქვენ ამას უკვე მიხვდებით მესიჯით, თუ შეიძლება სოციალურ ქსელში, თუ შეიძლება ნახოთ. ანუ იმისი თქმა უნდა კარც, რომ ეს პიროვნება ისევ აგრძელებს რაღაც თითქოს მესიჯს. თითქოს შემოსვლა უნდა, თითქოს დაბრუნება უნდა თქვენ ცხოვრებაში. როგორც ხედავ, აქ აი ამ ინფორმაციიდან თქვენ ინიციატივით ხდება ამ ურთიერთობის დასრულება. მიწერმოწერა გრძელდება, ნუ კაი ხანი გრძელდება მიწერმოწერა. ეს ურთიერთობა ასე ადვილად არ მთავრდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო თქვენი მორალური გაძლიერება ჩანს ამ ურთიერთობაში, მორალური გაძლიერება. და რასაც მშვიდობიანად დააძლევთ ყველაფერს, ჩემო კარგო. ამ ეს ურთიერთობა რა თქმა უნდა უკვალოდ არ გაივლის თქვენზე, რა თქმა უნდა ემოციურ კვალს დატოვებს და ამ ემოციების და ამ ნერვიულობის მკურნალი კი დრო არის, დრო. დრო, ჩემო კარგო. რასაც მშვენივრად კარგად გადალახავ, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. გაძლიერებული. ამ განსაცდელით, ამ გამოცდილებით განსაცდელისა გაძლიერებული. და იმედია, რომ გამოჩნდება სხვა პიროვნება, რომელიც აი ამ საჯარო გაშლაში არ ჩანს უბრალოდ. გთავაზობთ პერსონალურ გაშლას, რომელშიც უფრო მეტი რამე გამოჩნდება. თქვენ დასვათ შეკითხვებს პერსონალურად აროს გაშლის დროს და ინდივიდუალურად თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, რაც უფრო გაცილებით უფრო ზუსტი იქნება. გაცილებით. რამდენადაც ის პერსონალურ გაშლა იქნება ინდივიდუალურად თქვენთვის, თქვენს პასუხებზე მორგებული. შემდეგი შეკითხვა, ეს არის კარიერული წინსვლა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. არ დაგავიწყდეთ, რომ ექსპრეს პასუხი იყო ზოგადად პოზიტიური. რაც მოხდება ეს პირად ცხოვრებაში თქვენთვის, ხო? თქვენ ამას უკვე შეგუებული ხართ. უკვე შეგუებული ხართ და უბრალოდ ემზადებით, რომ აი ეს უნდა მოხდეს, რომ სხვანაირად არ შეიძლება. ყველაზე არ რეზონირდება. შეხედავთ სიტუაციას თქვენ თვითონ. შემდეგ პირადი საკითხები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აგაც როგორც წესი, საერთოდ კარიერაში, ბიზნესში და ფინანსებში ისე როგორც არავისთან არ ხდება, ძალიან ესე იგი, ცოტა რაღაც პატარა გაუგებრობა იქნება, რასაც დროულად გაიგებთ, დროულად და მიხედავთ, დროულად ამოფხვრით აი ამას. აქაც ჩანს გასაღები, რომ აი მიაგნებთ რაღაც, ესე ფინანსების გადინების რაღაც ნაკადს მიაგნებთ ძალიან დროულად. და გამონათება ჩემს შემდეგ და წარმატებულად დააღწევთ თავს აი ამ დანაკარგს, ფინანსურ დანაკარგს წარმატებულად. ხომ ხვდებით, რაც ვთქვი, ესე იგი რაღაც შეცდომას აღმოაჩენთ, შეცდომას თქვენ საქმიანობაში და ამას ძალიან კარგად მოაგვარებთ ამ საკითხს. შემდეგ ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ ჯანმრთელობის საკითხი.
ჯანმრთელობა. როგორ ხედავს შაბათი დღისთვის? შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას? როგორ ხედავს შაბათი დღის გადასახედიდან თქვენს ჯანმრთელობას ორაკული? ჯანმრთელობა, შენ ივრად კარგად გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა. სუფთავდება თქვენი ჯანმრთელობა. გადასარევი, გადასარევი. თქვენ არ ვიცი მე ალბათ ვეგეტარიანულ კვებას მისდევთ, რაღაცა ჯანმრთელ ცხოვრებას მისდევთ და იცით ეს აისახება თქვენ ცხოვრებაზე. ჯანმრთელობა ჩანს ძალიან კარგი და ორგანიზმის სისუფთავე. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებასთან თქვენი ადაპტირება და კონტაქტი, ურთიერთგაგება ადამიანებთან როგორი იქნება? ვნახოთ შაბათ დღეს. შაბათი დასვენების დღეა, მაინც და მაინც ახლა კონტაქტი არ არის. რამდენადაც ადამიანები მთელი დღის მერე, მთელი დღის სამუშაო დღის მერე სახლში არიან ხოლმე ოჯახში. ვნახოთ თუნდაც იმ ოჯახში ურთიერთგაგება. ვნახოთ შაბათი დღეს. ნახოთ. შაბათი დღეს. მშვიდობიანი, ნახეთ რა კარგია. სიყვარული. სიყვარული, ურთიერთგაგება. ურთიერთგაგება და ამავე დროს რაღაცაზე ფიქრიც, ფიქრობთ. რაღაც საკუთარ თავში ჩაღრმავება. შეიძლება გამგზავრებაზე ფიქრობთ. გამგზავრებაზე ფიქრობთ. ეჩი მოკარგო, ძალიან კარგი არგანი ამოვიდა და არგანეთ უფრო სწორად და გაძლიერება შესანიშნავია. 6 არგანი ამოვიღე, 6-ვე გადასარევი. ესე იგი სოციუმთან თქვენი ურთიერთობა, რაღაც ძალიან კარგი საუბრები, ყველაფერი მიდის რაღაცა ბედნიერებისკენ, ყველაფერი მიდის რაღაცა კარგისკენ, თქვენი გაძლიერებისკენ. აი ნახეთ, აი ეს სამი, ამ სამი არგანების კომბინაცია მაძლევს ამისი თქმის უფლებას, რომ თქვენი აი მარტო ეს ხვალინდელ დღეს კი არ არის, ეს უკვე მიმდინარე პროცესია. გესმით, რომ ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში მიდის კარგისკენ, მიუხედავად იმისა, რომ პირად ცხოვრებაში ცოტა გაუგებრობა ჰქონდათ და შეიძლება ეხლაც გაქვთ და დასრულება ხდება იმ ურთიერთობის, ყველაფერი მიდის კარგისკენ, თქვენი ბედნიერებისკენ მიდის ყველაფერი და თქვენი გაძლიერებისკენ. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს არის შაბათი დღის იღბლიანი არგანების კომბინაცია, რომელიც გაყვებად შეიძლება ითქვას, აი ორი წლის მანძილზე ან აი დიდხანს, რა დიდხანს გაყვებად. აი ძალიან ისე აეწყო შინაარსობრივად ეს ინფორმაციები პირად ცხოვრებაზე, კარიერაზე, აქაც და ოჯახშიც გაქვთ ამაზე საუბარი, ალბათ სავარაუდოდ. და დაგვრჩა ესე იგი კონკრეტული სიტუაცია, კონკრეტული სიტუაცია, რასაც აპირებთ დღევანდელ დღეს, რაც დაგიგეგმიათ დღევანდელ დღეს. აბა ვნახოთ ის კონკრეტული სიტუაცია, როგორ გამოიყურება შაბათი დღისთვის. და როგორც ხვდებით, ეს პროგნოზი არ არის, არ მოიცავს მარტო ერთ დღეს, ხო ხვდებით? შეიძლება ეს მერე გაგრძელდეს, მერეც რამდენიმე თვე, შეიძლება 2 წელიც. ვნახოთ აბა. სიტუაცია, რომელზედაც დღევანდელ სიტუაციას, რომელზედაც წდება თქვენი ბედი. ვნახოთ აბა. შეიძლება ასეთი სიტუაცია იყოს დაგეგმილი დღეს. ვნახოთ. დღევანდელი სიტუაცია, რომელსაც გეგმავთ და რომელიც შეიძლება მოხდეს, ამ სიტუაციაზე დგას თქვენი უახლოვესი პერიოდი.
ხდება თქვენი ბედი, შეიძლება ითქვას. Დიახ, აქ ჩანს თქვენი ძალიან ისეთი მეგობრული დამოკიდებულება, ზოგადად თქვენი ბუნება მეგობრულია. Შეგუებული ხართ თქვენს ცხოვრებას და იცით უკვე ყველაფერი, რაც უნდა მოხდეს. იცით, ჩანს თქვენი მარტო ყოფნა, იცით, მარტო ხართ ამ ეტაპზე. Ანდა შეიძლება ეს აღწეროთ კიდევ ეს ინფორმაცია რაღაცაი სახელმწიფო სტრუქტურასთან ძალიან კარგი დამოკიდებულება. Მოდით დავინახოთ კარგი ამ ინფორმაციაში სახელმწიფო სტრუქტურასთან დამოკიდებულება. Აი ესე. Აი ეს, იმიტომ რომ აი ეს ინფორმაცია უფრო მაფიქრებს მაგაზე. ზოგადად აი ეს არის ფული, ქონება, კარიერა, ბიზნესი. გესმით? თქვენი ბრძვით მარტო და გაქვთ საქმე სახელმწიფო სტრუქტურასთან და აი ამ ფინანსებთან. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს, მე მგონი, ბანკი, იმიტომ რომ ამასთან გვერდით დაჯდა აი ეს ფინანსები, კარიერა. Ну, დღეს არ მუშაობს ბანკი, მაგრამ ფინანსებზე საუბარი არ წყდება, ხო? შეიძლება იყოს დღევანდელ დღესაც ეს ფინანსები. მაგრამ, მოდით ვნახოთ ახლა, აქ არის რაღაცა წყალქვეშა დინება. წყალქვეშა დინებები არ, სადაც უნდა იყოთ ფრთხილად ამ ფინანსებთან დაკავშირებით. აჰა, გასაგებია. გასაღები, რომელიც ზოგადად აი ამ გაშლაში თან გდევდათ ყველა შეკითხვაში, ყველა თემაში, პირად საკითხებშიც, კარიერაშიც. გასაღები ეს ნიშნავს, რომ თქვენ მშვენივრად კარგად არგებთ გასაღებს ყველა პრობლემას. ყველა პრობლემას ართმევთ თავს ძალიან წარმატებულად. დიახ. ხო, აი ესეთი იყო ზოგადად. მე ტარკანს აღარ ამოვიღებ, ეს უკვე ძალიან შორს წაგვიყვანს. აი ესეთი იყო დღის პროგნოზი, შაბათი დღის პროგნოზი. და მოდით მინდა რაღაც ესე კარგად, პოზიტიურად დავასრულოთ დღევანდელი შაბათი დღის საუბარი. ჩვენი ლამაზუნა პოზიტიური ლენორმანის აი ამ დასტიდან, რომელიც ძალიან ხშირად გვახარებს ხოლმე თავისი ულამაზესი იღბლიანი არკანებით. ნახოთ აბა, რას გთავაზობთ დღევანდელი დღისთვის, როგორ გადალახავთ დღევანდელ დღეს ზოგადად და რას გთავაზობთ მომავლისთვის. ნახოთ აბა, რას გთავაზობთ მომავლისთვის. ნახოთ. სამომავლოდ რას გავაზობთ, აბა ვნახოთ. გაგვახაროს. სამომავლოდ რას გთავაზობთ, აბა ვნახოთ. ნახეთ რას გთავაზობთ. ამის მერე აღარც არის საჭირო კიდევ სხვა დასტების ამოღება. ეს არის ახალი ძალიან კარგი ამბის გაგება, რომელიც მოდის თქვენკენ, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. ეს აღარ არის უკვე მარტო ერთი დღის, ეს არ არის მარტო ერთი შაბათი დღის პროგნოზი. ეს უკვე ცდება შაბათ დღეს. მოდის თქვენკენ დიდი წარმატება, დიდი კარგი ამბავი, დიდი პოზიტიური ველი, ენერგეტიკული ველი. ეს იქნება ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ეს იქნება პირად ცხოვრებაში გამართლება თუ აი ყოველი მიმართულებით, ჩემო კარგი. ეს არის სიძლიერე, სიუხვე, კარიერული წარმატება და კარიერაში სხვადასხვა მიმართულებებში გამარჯვება. ხომ გესმით? სხვადასხვა მიმართულებებით გამარჯვება. შეიძლება გამოჩნდეს ფინანსური სხვადასხვა შემოდინებები, სხვადასხვა არხები, საიდანაც შემოვა ფინანსები, კარიერის განვითარება, ზრდა. ვისაც მაგალითად ეხლა ერთი სამსახური აქვს, შეიძლება შეიძინოს მეორე და მესამე სამსახური. გესმით? შეიძლება ისეთი დიდი ხელფასებით არა, მაგრამ თქვენ იქნებით კმაყოფილი და ეს იქნება ხანგრძლივი. დიდი ხანი გაგრძელდება ეს. რაც თავარია, დიდი ხანი გაგრძელდება ეს კეთილდღეობა. ღირდა ნამდვილად ამ არკანის ამოღება.
ასე რომ შემოკარგებო, გისურვებთ რომ ასრულებულიყოს აი ეს ასეთი ინფორმაცია თქვენ ცხოვრებაში და ბედნიერი ცხოვრება ქონოდეთ. ეხლა კი შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343 და მირეკე დამიმესიჯეთ WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, მოგემსახურებით აი ამ სამი აპლიკაციით. დათქმულ დროს დაგირეკავთ ვიდეოს არით, გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ შეეკითხებით შეკითხვებს ტაროს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაძლიერებული და გაფრთხილებული. აი ესე დამგვარად დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, გამოხატეთ მადლიერება და აწკაპეთ დალაიქების ნიშანზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ და იქვე არის ზარისხილაკი, რომელიც უნდა მონიშნოთ, რომ ყოველი აი ესეთი გაშლის დროს, ტაროს გაშლის დროს თქვენ მიიღოთ შეტყობინება ამ ზარის მეშვეობით. დაგემშვიდობებით, შემოკარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და მშვიდობიანი შაბათი დღე ქონოდეთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ, შემოკარგებო. მომავალ შეხვედრამდე.